იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. Rustavis Justitsiis saxs Tajikistanis delegatsia etsia. Stumrebi Justitsiis samisros akhali brendis konseptsias gaatsenda kveqanashi sakhamtsipo momsakhurebis sferoshi gatarebul reformebis shesakhab amotsuravi informatsia meiqes. Delegatsiis tsevrebma Justitsiis samisros monatsemta gatsvis saagento sajero da samakhalko registrebi daatvalieres da uzqobebshi online momsakhurebis sferoshi danerkil siakhleebs gaatsden. Uzqoba stumrebma shekhurebi ganatlebisa da metsnierebis aseve ekonomikisa da mgradi ganatarebis samisroshis gamartis. საქართველოში ჩვენი ვიზიტის მიზანია გავეცნოთ თქვენს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებს, რომელსაც დადებითად ვაფასებთ. ვესტუმრეთ რამდენიმე ობიექტს. სხვადასხვა უწყებაში ინერგება ახალი ტექნოლოგიები. საქართველოს რეფორმების გატარების კუთხით ლიდერია კავკასიაში. მოგწონს მომსახურე პერსონალის მუშაობა და როგორც ხედავთ, ხალხიც კმაყოფილია. თავისი იუსტიციის სახლს ტაჯიკეთის დელეგაცია სტუმრობდა, სტუმრებს საშუალება ჰქონდათ, რომ გაცნობოდნენ იუსტიციის სახლში არსებულ სხვადასხვა სერვისებს, თუ რა კონცეფციით ხელმძღვანელობთ, როდესაც მომსახურებით მოქალაქეებს და მათთან გასაუბრების შედეგად ჩანს, რომ ისინი დიდ დაინტერესებას გამოხატავენ აღნიშნული ინოვაციით.